მოგესალმებით. Ეს ისტორია, როდესაც ჩვენ ერთად სტუმრებს ველოდებით. Სტუმრებს, რომელიც მინდა რომ გაგაცნოთ, სტუმრებს, რომელიც მინდა რომ გაგახსენოთ. Მინდა რომ უფრო მეტი რამ ვიცოდეთ იმ ადამიანების შესახებ, რომელიც დღეს საქართველოს სივრცეში რაღაც საინტერესო და კარგ საქმეებს აკეთებენ. Ჩემ დღევანდელ სტუმრებს შეიძლება გახსენებაც არ უნდა, შეიძლება კარგათაც იცით, შეიძლება მისი ხმა გახსოვთ კიდევაც, იმიტომ რომ შესანიშნავად კბილი და კარგი ხმა აქვს. Მაგრამ გარდა ამ ხმისა, ეს ძალიან ბევრ სერიოზულ საქმეებს არის შეჭიდებული. Მერიის კულტურის ღონისძიება და ცენტრის ხელმძღვანელი, ჟურნალისტი, ნეკა სეფისკვერაძეა დღეს ჩემი სტუმარი. მოგესალმებით, ნეკა. მოგესალმებით. დიდი მადლობა ასეთი წარდგენისათვის. დავიწყებთ საუბარს და გავიგებთ, საიდან მოვიდა ასეთი ნეკა სეფისკვერაძე, რომელიც დღეს არის. Მე მაინც მინდა რომ გაგახსენოთ. Იმიტომ რომ მისი ხმა ალბათ პირველად ასე შემოვიდა ის ჩვენ სივრცეში, ჩვენ მეხსიერებაში ასე დარჩა და მოდით გავეხსენოთ ერთი ძველი ჩანაწერი, მე თავად ნეკა მოგვეყვება ამ ჩანაწერის ისტორიას. Risi bralia ne da Shekhede tvare da eshva Titkos gvina tepsas Amche si varuska eshas Rasmi gifte basla Si ovadis pepandeleps Tvema rekordes pe შენთან ვიყო და შენთვის ვხარობდე შენზე ფიქრებით ძალზე რადგან არასდროს რადგან არავინ ამ ყვარებიასე შეხედე თვალე და ეშვა თითქოს ვინაფებს დას ამ ჩვენ სიმარულს გაეშანს Раз не гвив теба схва Сио варди све пантелепс Тлема репот лепспес Си варули арго свелепс Дарго ацине вшве Дарго ацине вшве Дарго ацине вшве მადლობა. აი ასე დავბრუნდით ეთერში, როგორც ჩანს, ჩემ სტუმარს მართლა სიყვარული არ აძინებს, თორე ამბის საქმეებს როგორ იტვირთებდა. ნეკა სეფისკვერაძეა დღეს ჩემი სტუმარი. ნეკა, მოდი, მე მინდა უფრო შორეული წარსულიდან დავიწყოთ შენი ამბები, მაგრამ მომიყევი აი ამ აქციის. ეს რაღაც იავნანას ერთ-ერთი პირველი აქციაა, ხო? ვერ ვიტყოდი ზუსტად მე რამდენი არ მახსოვს გულწრფელად, მაგრამ ერთ-ერთი გამორჩეული აქცია იყო, რადგან ის რეპერტუარი, რომელიც ამ კონცერტზე შესრულდა, ნამდვილად ძალიან ახლოს არის ქართულ მსმენელთან. Სწორედ ამ ჟანრის მუსიკა, ლირიული მუსიკა, რომელსაც ზუსტად ერთად ვღე. ხო, ეს იყო ჩემი, არ ვიცი, ბავშვების ოცნების აღთენა. შეიძლება ასე ითქვას, ბატონ ლევანთან და ბატონ რეზოსთან ერთად სცენაზე დგომა. ეს სიმღერა მეყვარს განსაკუთრებულად, რადგან ეს გახლავთ დავით ტურიაშვილის სიმღერა. მე მყავდა
Sul პირველი პედაგოგი სწორედ ბატონ დავითის სახით ეს გახდათ მაშინდელ პიონერთა სასახლეში ანსამბლი ნანა სადაც პირველი ნაბიჯები გადავდგი და ვოკალს მასწავლდა ბატონ დავითის ამ დროს ვარ 6 წლის ესე იგი 6 წლის მიგიყვანეს პიონერთა სასახლეში როგორ ჩანს ღეროდი უკვე ძალიან პატარობიდან სადღაც როგორ გიყვებიან ახლა როგორ მოყვებიან და დედა ამბობს რომ სამ წლამდე ვერაფერს განსაკუთრებულს ვერ ამჩნევდა ჩემს სასიმღერო ნიჭიერებაში დაახლოებით 5 წლიდან გამოიკვეთა ჩემი ნიჭი და სიყვარული და ინტერესი მუსიკისადმი ოჯახში მღეროდნენ იცით როგორ სამოყვარულო დონეზე ყველა მღერის დღემდე მაგრამ დეიდა გახთათ კონსერვატორია დამთავრებული რომელიც სამწუხაროდ აღარ არის ჩვენს გვერდით ბაბუა დედის მხრიდან იყო ქორეოგრაფი ქართული ცეკვის პედაგოგი ასე რომ მუსიკალობა და სიახლოვე მამას ალალი დეიდაშვილი გახდა თავთანდილ ბაჯული გელოვანი რომელიც ალბათ მაყურებელს კარგად ახსოვს თავის შემოქმედებით ასე რომ ეს შემოქმედებითი გარემო ჩვენთვის ძალიან ახლო და შინაური იყო და დედა ყოველთვის ცდილობდა რომ მეც ახლოს ყოფილიყავი ხელოვან ადამიანებთან და მაქსიმალურად აკეთებდა ყველაფერს რომ ბევრი სპექტაკლი მენახა ბევრი საოპერო დადგმაზე წავეყვანე და ასე შემდეგ ამან იქონია მაგრამ დედას სამდილად ესე იგი დედა მიგიყვანა პიონერთა სასახლეში. ეს იყო ანსამბლი ნანა ვოკალური გოგონათ ანსამბლი, სადაც ძალიან დიდი გაკვეთილი მივიღე ხმებში სიმღერის, სწორად სიმღერა იქ ვისწავლე, სწორედ ბატონ დავით ტურიაშვილთან და სიმღერა ბატონ დათოს ეკუთვნის და განსაკუთრებულად მიყვარს. ესე კარგად აგვირჩენ. ძალიან. კარგი. ღერი ხარ, აი მეც რა არის, როდესაც ვარჩევდი ამას და შენც ხარ ჩემს სტუმრების სურვილს დიდი მნიშვნელობა აქვს, მაგრამ მე გადავაწყდი ერთ ჩანაწერს, რომელიც, ნუ უბრალოდ სატელევიზიო ვერსია, მისი ძალიან ცუდია, უფრო ძველი ჩანაწერია და YouTube-ზე არ ეტყობა ათერთული. სამოყვარულო, არ ვიცი ვისი. ეს არის ელსაბამი ლალისფერი. კი, არჩილ კერესელიძის დაუვიწყარი სიმღერა. და იცი რა, მართლა ხო დაუვიწყარი, ამიტომ რომ ასე იწყებოდა ტელევიზია. და რაღაცა ძალიან პატარა მომეჩვენე იქ რაღაც დაახლოებით 10 წლის 9 წლის 9 10 წლის აი 10 წლის ხვდებოდი უკვე ეს სიმღერა როდესაც შემოვიდა ჩემს რეპერტუარში და მართლა არ შეიძლება ითქვას რომ ამ სიმღერით გამიცნო ქართულმა მსმენელმა მე არ შემიძლია არ გავიხსენო ბატონი ნოდარ პალადაშვილი რომელიც მაშინ გახდათ პირველი არხის მუსიკალური რედაქტორი. როგორი გემოვნება, როგორი საოცარი ადამიანი. საოცარი ადამიანი. ძალიან დიდი მუსიკოსი, ძალიან დიდი პიროვნება, რომელმაც თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან დიდი სტიმული მომცა იმისა, რომ ეს გზა გამეგრძელებინა, რომ ჩემი თავის რწმენა მქონოდა, ჩემი შესაძლებლობების მეტად დამეჯერა და ბატონი ოთარ შაორშაძე. რომელმაც აი ამ ჩემს გამოჩენაში ძალიან დიდი წვლილი იცით ასეთ ადამიანებს, იმიტომ რომ ოთარ შაურშაძეც იყო ადამიანი, რომელმაც შექმნა პირველი დილის პროგრამა. ალიონი ახლა პიკისაც თავისი შემქმნელები ყავდა ვახონ ანიტაშვილი, გელა ლეჟავა და მთელი გუნდი და აი ოთარის უზარმაზარი დამსახურება იყო ამ ალიონის შექმნაში. ძალიან დიდი და საერთოდ აი პირველი ჩემი გამოჩენა უკავშირდება გადაცემა ალიონს და მოგიყვებით ალბათ საინტერესოა და მე მიყვარს ამის გახსენების შესაძლებლობა ყოველთვის არ მეძლევა დიდი მადლობა თქვენ ამისთვის. გამოვედი კონცერტზე კინოფიკაციის 100 წლის თავისადმი მიძღნილი რომელიც ქართულ კინოფიკაციას ეძღვნებოდა დიცა კონცერტო დარბაზში ეს იყო ჩემი პირველი კონცერტი. სადაც გამომიყვანა რეჟისორმა იგორ ფილიევმა, რომელიც დღეს ეს ადამიანები ჩემთვის ძალიან ძვირფასები არიან. დღეს ბატონ იგორი მოსკოვში ცხოვრობს და იქ არხ კულტურას ხელმძღვანელობს. და მაშინ ვიმღერე ამ კონცერტზე ძიმა ღვთისიშვილს მიყავდა ეს კონცერტი არაჩვეულებრივ რეჟისორს და დღეს უკვე მოზარდ მაყურებელთა თეატრის ხელმძღვანელს ვიმღერე ყვავილი თოვლზე რევაზ ლაღიძის და ასევე მიფრინავენ წეროები ცნობილი კლასიკ ქართული კინოკლასიკიდან და იქ გამომისმინა ქალბატონმა მაია დათუნაშვილმა აღმოჩნდა რომ დარბაზში ესწრებოდა მაიას მოყავდა ალიონში მუსიკა და მიმიწვია ალიონში. ეს იყო 9 დეკემბერი, როდესაც გავხდი 9 წლის. პირველი ჩემი სატელევიზიო დებიუტი შედგა ალიონში. მას შემდეგ ბატონმა ნოდარმა, ბატონმა ოთარმა ყველაფერი იქნეს იმისთვის, რომ მოგეხსენებათ იმ პერიოდში არ იყო ეს კლიპომანია, არავის არ გქონდა კლიპების გადაღების არც ტექნიკური შესაძლებლობა, არც ფინანსური და
მახსოვს კრწანიში ერთ ულამაზეს ბაღში სანდრო კაპანაძემ რეჟისორმა ბატონი ოთარის დებატენა დარის თხოვნით გადამიღეს ორი მუსიკალური ვიდეო შეიძლება ასე დავარქვათ ეს იყო ერთ-ერთი ბატონი ბიძინა კვერნაძის ვარდები არ არიან და ძალიან ხშირად ატრიალებდნენ დილის ეთერში აი აქედან დაიწყო რაღაცა გარკვეული ცნობადობის მოპოვება თუ შეიძლება ითქვას მერე იყო კელსაბამი რომელიც დედას დამსახურება არის სიმღერა რომ ჩემს რეპერტუარში მოხვდა ყოველთვის ცდილობდა დედა რომ დღემდე ძალიან ბევრ შევას მაძლევს რომ ახლოს ყოფილიყავი ქართულ კლასიკოს კომპოზიტორებთან და ეს კელსაბამიც ძალიან გამიმართლა რომ მოხვდა ჩემს რეპერტუარში მე არაერთი სატელევიზიო საუბრო თარიღის კონცერტის მონაწილე გავხდი ამ კონცერტი და მოკლედ ძალიან კარგად დამეპედა და რა ვიცი ძალიან ბევრი გზა მომატარა ყელსაბამა რომლის ჩანაწერიც სამწუხაროდ მეც ესეთი კარგი ვიდეო ჩანაწერი არ მაქვს. ანუ აი ხმა ის ნეკასების კვერაძე რომელიც ახლა ზის და დიდი ქალბატონია უკვე ნუ დასრულე ახლა დიდი არ ვიცი ასე არ მითქობს. ცისტი ხმის არ შეგეშლებოდა თვალს რომ დახუჭავდი მიხვდებოდი რომ აი ეს უი ეს ეს ნეკა. ხო, როგორ ვღელავდი ისიც კარგად მახსოვს ამ კონცერტებზე. ხო, ძა ახლა ეს უნდა მეკითხა. ამ ასაკში, როდესაც შენ გიწევს აი რაღაც ქრება ასა და რა ყველაფერი ქრება და უცებ შენ ხარ განათებული, ვერაფერს ვერ ხედავ და უნდა იმღერო. და თან ეს ხო არ არის პერიოდი. ეს ხო ის პერიოდია, როდესაც არავითარი მინუსები, არავითარი პლუსები არ იყო, უნდა გემღერა ცოცხლად. რა თქმა უნდა, ეს ასე გავიზარდე სცენაზე, თუმცა ამ მიუხედავად ამ დიდი გამოცდილების, ამდენი კონცერტისა, ეს ღელვა დღემდე მომყვება და ალბათ ყველა ხელოვანს და ყველა მუსიკოს, ვინც სცენაზე გასვლის წინ ღელავს, ეს არის ჩოული ამბავი, მაგრამ პატარობაში ალბათ უფრო დიდი სტრესიც კი იყო. მითუმეტეს არის და ცოტა გაუცნობიერებელიც არის. რა თქმა უნდა, პასუხისმგებლობა პირველ რიგში ეს იყო ის, რაც ასე ვთქვათ, გადამალახინებდა ამ ღელვას. საკმაოდ რთული იყო ხოლმე თან ჩემი რეპერტუარი და დედა იყო ძალიან მკაცრი. ამპატიობდა არც ერთ დაჟებულ შეცდომას და სულ კრიტიკული იყო. დღემდე ასია და პატარა ვიყავი, ძალიან წყინდა ხოლმე ეს, რომ ყველაფერი მოგწონს ჩემს გარდა თქო რამდენჯერ მიტირია კიდეც, რომ არა, იმას ეტყვი, ამას ეტყვი და მე პირში არასდროს არ შემაქებ და არაფერზე კარგს არ მეუბნები. თქო, მართლა ძალიან განვიცდიდი ამას, რომ ხან მამასთან მივდიოდი გულნატკენი ამ თემით, ხან დეიდაშვილებთან და საბოლოო ჯამში მივხვდი, რომ ეს ყველაფერი ისევ და ისევ ძალიან დადებითად აისახა ჩემს შემდგომ განვითარებაზე და დღეს ალბათ მადლობაც უნდა უთხრა ამ ყველაფრისთვის დედას, რომ ის არასდროს დღემდე არ არის ჩემი თმაყოფილი. ხო, ნუ იმიტომ რომ ეს რაღაც სტიმულია, რომ უნდა უფრო. ახლა მითხარი, სკოლა, რომელი სკოლა დაამთავრე? თავიდან დავიწყე 56-მე საშუალო სკოლიდან, რომელიც მაშინ რუსულენოვანი იყო და ქართული სექტორი იყო გახსნილი და მე-4 კლასიდან გადავედი 57-მე სკოლაში, ფალიაშვილის ქუჩაზე, რომელიც დავამთავრე. ერთი სკოლა ქონია გამოვლილი. ხო, რასაც მონაცვლეობით. და იქ მიწევდა ბევრ სხვადასხვა ზეიმებსა თუ სტუმრიანობის დროს მღერა და ვიყავი, კარგი მოსწავლე ვიყავი, თუმცა ვერ ვიტყვი, რომ რაღაც განსაკუთრებული. მაინდამაინც დიდი მიდრეკილება არ მქონდა ფიზიკა, ქიმია, მათემატიკური საგნების მიმართ, რაც ალბათ ისევ და ისევ მაშინ უკვე უკავშირდებოდა იმ ინტერესებს, რომლებიც უკვე კაფიოდ გამოვხატე პატარაობიდან ხელოვნების მიმართ. მქონდა ბევრი გასვლითი კონცერტები, მაშინ რეგიონალური ფესტივალები, კონკურსები ტარდებოდა საკმაოდ ბევრი ბათუმში, ზუგდიდში, ქუთაისში და დედა ყოველთვის ცდილობდა, რომ მიუხედავად იმისა, რომ არ იყო შესაძლებლობა, რომ საზღვრებს გარეთ კონკურსებში მიიღო მონაწილეობა, ფინანსურ შესაძლებლობას გულისხმობ, საქართველოს მასშტაბით, რაც კი ხდებოდა, მაქსიმალურად ცდილობდა, რომ ამ ყველაფერში ჩართული ყოფილიყო და მიცდებოდა ხოლმე სკოლა. ამის გამო. აი ასე. აქ ახლა რეკლამაა. კაკაი, როგორც შენ სკოლა გიცდებოდა, ცოტა ხანი მაყურებელსაც მოვასწენთ ჩვენი საუბრიდან, რეკლამაა ჩვენს ეთერში. ასეთია წესი და კანონი, არ წახვიდეთ შორს. ძალიან კარგი მოსაუბრე და საინტერესო სტუმარი მყავს დღეს, ნეკასების კვერაძეა ჩემი სტუმარი. აი ასე, ნეკასების კვერაძეა დღეს ჩემი სტუმარი. მე მინდა რომ ნეკა ცოტა სხვანაირი გაგანახოთ, გაგაცნოთ
დაგანახოთ კიდევ ერთხელ და მე არაერთხელ მითქვამს მე ეს გადაცემა იმიტომ დავიწყა რომ ადამიანებს ვეწებ ამჯერად აი ესეთი ადამიანია ჩემთვის სტუმრად მოდით გავაგრძელოთ ესე იგი სკოლაშია გავჩერდით იქ რომ გამოკვეთილი აქ უკვე მისი სასიმღერო ასე ვთქვათ ნიჭი ინტერესები და ამთავრებთ სკოლას როგორ აირჩიეთ პროფესია სკოლის პარალელურად დავამატებ ასევე ვსწავლობ ევგენი მიქელაძის სახელობის საკრავიერ კოლეჯში ფორტეპიანოზე დავამთავრე ორივე და ძალიან ბევრს ფიქრობდი დედას სურვილი ჰქონდა რომ კონსერვატორიისკენ წავსულიყო მაგრამ რატომღაც იმ პერიოდში ცოტა შემეშინდა იმ პასუხისმგებლობის ვოკალზე უნდა და დედას ჩავემბარებინა რასაც ვოკალის განხრა ითხოვს და წავედი ჟურნალისტიკაში А ჯერესერჩი რომ ეს რესპონდენტის როლი გამოცდილი მქონდა და ძალიან მხიბლავდა. მე აქეთა თვალით უყურებდი თუ რამდენად საინტერესო შეიძლებოდა ყოფილიყო ჟურნალისტის საქმიანობა და რამდენად მრავალფეროვანი. რაღაც ყველაფერთან შემეძლო თითქოს ამით შეხებაში ყოფილიყავი და ამან ძალიან მომხიბლა და სწორედ იმ წელს გაიხსნა ილია ჭავჭავაძის სახელობის უნივერსიტეტში უცხოენებს რომ ვეძახით დღემდე ჟურნალისტიკის ფაკულტეტი და ჩავაბარე მე გამიმართლა იმაშიც რომ საკმაოდ სწავლის პერიოდში საკმაოდ დიდი პრაქტიკა გამომივიდა სწორედ მაშინ მიმიწვეს ისრაელში სადაც გაიხსნა ქართულენოვანი ტელეარხი GTV ჩვენი არხი ეს იყო პირველი ქართულენოვანი ტელევიზია საქართველოს საზღვრებს გარეთ და იქ მომიხდა ასე ვთქვათ ჟურნალისტის ამპლუაში ჩემი პირველი სამსახური და ზოგადად დიდი პრაქტიკის მიღება ეს ხდება უკვე მაშინ როდესაც გადავედი მეოთხე კურსზე და რა ვიცი ძალიან კარგად მაგონდება ეს პერიოდი რამდენი ხანი მოგიწია იქ ხოლმე იქ მომიწია თითქმის 8 თვე ოფნა თითქმის წელი. ოი დედის ერთად დაუბრუნდი ამის გამო რომ ჩემები ძალიან ღელავდნენ და განიცდიდნენ უჩემობას, თუმცა ის პერიოდი ძალიან კარგად მაგონდება, ძალიან მადლიერი ვარ ბატონის ასე იოსებაშვილის, რომელიც მაშინ იყო ამ არხის სამხატვრო ხელმძღვანელი, ბატონ მორის ჯანაშვილის, რომელიც დღემდე დირექტორია ამ არხის და მართლა ძალიან კარგი საქმე გაკეთეთ ამ არხის შექმნით. მე ასევე მევალებოდა მუსიკალური უზრუნველყოფა მუსიკალური ფონდის ამარხისა და ჩვენ მაქსიმალურად პოპულარიზაციას უწევდით ქართულ კულტურას სხვადასხვა კონცერტებისა თუ მუსიკალური ვიდეოების სახით და ძალიან სასიამოვნო იყო ის იქ მუშაობა მიუხედავად იმისა რომ ისრაელთან კიდევ ბევრი სხვა შემოქმედებითი პროექტებიც მაკავშირებს ძალიან შევიყვარე იქ ყოფნის პერიოდში ის ადამიანები ვინც ჩემს გვერდით იყვნენ და ქვეყანა რომელიც დღემდე არის გამორჩეულად მიყვარს აი ეს ძალიან დიდი კიდევ ერთხელ აი ეს მეხსიერება რომელიც რაღაცნაირად მადლიერებაში გადადის მე გონია რომ ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი რამეა იმიტომ რომ ძალიან უმოწყალო დროში ვცხოვრობ და თითქოს არავის აღარაფერი აღარ ახსოვს ყველაფერი ნულიდან იწყება მის წინ არაფერი არ ყოფილა მადლობთ ასეთი ყველა იმ ადამიანის ჩამოთვლისთვის რომელიც ჩვენ ცხოვრებაში იყო კიდევ რამდენი არიან და შეიძლება ვერ მოვასწრო ჩვენი გადაცემა რაღაც გარკვე ყველაფერს წესი აქვს ნეკა როგორც ასე ვთქვათ ყოველდღიურობას მაგრამ რო არა ეს ადამიანები და ადამიანები ზოგადად რომლებიც მთელი ამ ცხოვრების მანძილზე გზაც შემხვდნენ არ ვიცი ალბათ ეს ჩემი წარმატება ისე მარტო ჩემი მონდომებით არ იქნებოდა აი ეს ახლა მოდი ასეთი მადლიერი ადამიანის ნეკა სეფისკვერაძის კიდევ ერთი სიმღერა მინდა ეთერში შემოვიყვანო რომ გახსოვდეთ თურმე ასე კი ეს მოფიქრალი და ასეთი მეხსიერების მადლიერი ხალხო და როგორ შეიძლება რომ ყეროთ ეს დილაღიმილით რომ ახალს თვალს გერებს მიყვები და წამიცანს ვიცი რომ დღეს ფიქები ჩვენთან იქნება როცა უცნების ფთაგაშა ფიქრებით ზამთარმა ერთ ძავს ნატვრა აუხდა და იქვე გაქრა ფიქრებში გართული გზა უშენოდ არ იწყება ნატვრა სიყვარულსაც ჭირდება თითქოს უცნების ფთაგაშალა შინთან ყოფნათ და ისალა და ამ ძამს ვიცი გაუღებ გასკვნის ხმას
თუმცა თბილის ფანტელები რთავს გერებს მიხვები და წამიწამს ვიცი რომ თირკეთა ერთად გვეხვა ზამთარს გულში გაზაფხული აქვს ზოგჯერ არ ცუნხელს თავს ამ საიდუმლოს ისევ გულში ინახავს ფიქრებში გართული გზა უშენოდ ხარს მიყვება ნატრა სიყვარულსაც ჭირდება Sotsebis kaga shava Shetan mosla agai shava Da amzams Vici gaure gals gulis tmas Vi natreb achten uns raprevis tros Da shevo aras tros in khushu აი ესე დავბრუნდით ეთერში. ნეკას ეპისკვერაძეა დღეს ჩემი სტუმარი და არასდროს ყოფილა ის სიმღერიდან შორს, მაგრამ მიუხედავად ამისა, რომ სიმღერა სულ იყო მის ცხოვრებაში, ჩვენი გავჩერდით, როდესაც მეოთხე კურსელი ნეკა წავიდა სამუშაოდ ისრაელში, ჩვენი ქართული არხის მაშინ ყალიბდებოდა. ჩამოხვედი ისრაელიდან, რა მოხდა? სად დაიწყე მუშაობა და როგორ გააგრძელე? ჩამოვედი ისრაელიდან და რაღაც ესე დაემთხვა, რომ რაღაც რაღაცების გახსნას უკავშირდება და იმ პერიოდში ჩემი ცხოვრებისეული ეტაპები და მართლა ძალიან სიმბოლურად დაემთხვა, რომ რადიო უცნობი იხსნებოდა. და გიაკა ჩეჩილაძე მიმიწვია სამუშაოდ, თავიდან ვიყავი მუსიკალური არჯეი, ასე ვთქვათ, მე უძღვებოდი დილის გადაცემას, წარმოადგენდი სხვადასხვა მუსიკას ეთერში და შემდეგ უკვე მომცეს საავტორო გადაცემა თბილისური ამბები, რომელიც თქვენსავით ყოველდღიურად ეთერში იყო და საკმაოდ რთული სამუშაო იყო, იმიტომ რომ პირველიდან 3 საათამდე გრძელდებოდა, იყო ძალიან ბევრი თემა ამ 3 საათის განმავლობაში განსახილველი, ყავდა უამრავი საინტერესო რესპონდენტი, რომელთა მეშვეობითაც ალბათ ეს გადაცემა სწორედ მათი დამსახურებით გახდა მრავალფეროვანი და საინტერესო და თითქმის ერთი წელი ვიმუშავე. ცოტა მეტი. აი თურმე საიდან ჩაყლია საფუძველი ამ თბილისის, ესე იგი, ამბებს და კულტურულ. მე უკვე რადიო უცნობის შემდეგ იყო საზოგადოებრივი მაუწყებელი, იქ მივედი მოამბეში სტაჟიორად და გავაკეთე რამდენიმე სიუჟეტი კულტურაზე და ძალიან მალე უცებ დამიბარეს და მითხეს, რომ დილის გადაცემას ახლა მიდის განახლება დილის გადაცემის და ეთერში უნდა მოვსინჯოთ ჩვენი თავი. Ну, ეს სატელევიზიო წამყვანობის გამოცდილება უკვე ისრაელიდან მქონდა, მაგრამ მაინც ძალიან მოულოდნელი იყო ეს შემოთავაზება და არც მათი არც ნაკლები ამ შეტყობინებიდან ერთ კვირაში ეთერში აღმოჩნდი კეთი კეკელიასთან და ლუკახიანთან ერთად. ძალიან კარგად და ტკბილად მაგონდება ის პერიოდი, რადგან მყავდნენ არაჩვეულებრივი პროდიუსერები. ქალბატონი ამრიტა ჯანაშია, მაკაფონ ქოლაშვილი და რა ვიცი, ძალიან კარგი გუნდი, მაგრამ ძალიან რთული იყო დილით ადრე ადგომა. ეს გასწელდა ძალიან კარგი. ვიცი, ეს თქვენთვის ნაცნობია. დილი 7 საათზე იწყებოდა. რადიოში რომ დგები, ხო, არა უშავს კიდე. და აი როცა ტელევიზიაში და უნდა იყო, ასე ვთქვათ, ფორმაში, გასმული, გასწორებული და ხატული. კარგი ემოცია გადასცემა ყურებელს, ნამდვილად ძალიან რთულია და საკმაოდ ისეთი ძიმე სამუშაო აღმოჩნდა წელიწად ნახევარი თითქმის. ჯერ უყავით ყოველდღურად ეთერში, შემდეგ დღე გამოშვები, შემდეგ მთელი კვირა ვანაცვლებით ერთმანეთს, მაგრამ ძალიან დიდი გამოცდილება. არაჩვეულებრივი ადამიანები ირგვლივ, გარდა ამისა უამრავი კარგი რესპონდენტი და ეს ყველაფერი მოკლედ ძალიან დამეხმარა შემდეგ უკვე ცხოვრებისეულ გამოცდილებაში. ხა როგორ უნდა მივიდეთ მერიის კულტურის ღონისძიებათა ცენტრის ხელმძღვანელობა? მერიის კულტურის ღონისძიებათა ცენტრამდე იყო მერიის კულტურის სოციალური მომსახურების და კულტურის საქალაქო სამსახური. ესე იგი სრულად, აი ეხლა ეს სულ სხვა ნაბიჯია, როდესაც შენ მღერი, როდესაც შენ იცი რაღაცა კულტურული, ასე ვთქვათ, გემოვნება გააქვს რაღაც, მე რადიო, მე ტელევიზია, თითქოს ბუნებრივია, ჟურნალისტი ხარ, განათლება გაქვს, მაგრამ
Ai სახელმწიფო მოხელედ რომ იწყებ მუშაობას, როგორია ეს ამბავი? Ძალიან რთული აღმოჩნდა. Გარდა იმ სამსახურებისა, რომლებიც ჩვენ ჩამოვთვალეთ, ჩემ ცხოვრებაში კიდე იყო ბავშვთა ფედერაციაში ფესტივალი ბროლის ნაძვი, რომელსაც ხელმძღვანელობდით ჩვეულებრივ გუნდთან ერთად, იყო სხვადასხვა ჟურნალ-გაზეთები, სადაც წერდი. Სულ პირველი სამსახური იყო მოზარდ მაყურებელთა თეატრი, კუპონებზე ავიღე პირველი ხელფასი. Სადაც ბატონი გიაკიტიას მეშვეობით მოუხდი. Ძალიან ბევრი დაგროვდა ეს გამოცდილება, მაგრამ ნუ ცხადია, საჯარო სამსახურში მუშაობა ეს აბსოლუტურად სხვა რამე გახდათ და მოგიყვებით როგორ მოუხდი ქალაქ თბილისის მერიაში. ჩვენია დღეს, ეს გახლავთ 2008 წელი. Ახალი ჩავდავრებულია თბილისის დღესასწაული, ოქტომბრის თვე იყო. დამირეკეს ქალაქის მერის ბატონ გიგი უკლოვას აპარატიდან, რომ ბატონ მერს სურს თქვენთან შეხვედრა. Მე არ ვიცნობდი მას პირადად, მხოლოდ გამარჯობით და ნუ ჩავთვალე ალბათ ხელოვან ადამიანებთან არის რაღაცა შეკრება და მეც დამიძახეს. Მივედი და ეს შემოთავაზება ესე პირდაპირ მივიღე და მე მახსოვს ჩემი პირველი რეაქცია იყო ესეთი: ჩემი ასაკი იცით ბატონო გიგი თქო პირველი ეს კითხე და მამა პასუხა რომ კიო ასაკიც ვიციო, შენი გამოცდილებაც ვიციო და საზოგადოების აზრიც ვიციო შენს შესახებ და მე მჯერაო რომ შენ ამას თავს გაართმევ. Ну ძალიან შემეშინდა თავიდან. Მიუხედავად იმისა, იმ წამსო გავიაზრე თუ რამდენი კარგი საქმის გაკეთების შესაძლებლობა მექნებოდა ამ სამსახურში, მაინც ძალიან ფრთხილად მოვეკიდა ყოველი ეს. ახლა ერთი ფრთხილი კითხვა უნდა დაგისვა. Როგორ ახერხებ რომ პოლიტიკა კულტურიდან გამიჩნო? Იმიტომ რომ ყოველთვის ხელოვანების და შემოქმედი ადამიანების პოზიცია მიჭირავს. Არ გიჭირდა, არ იყო რთული რაღაც პერიოდები ამის გაკეთება? თავიდან საკმაოდ რთული იყო, ზოგადად სანამ მოვერგებოდი ამ ყველაფერს. Ძალიან გვიან ღამემდე ვმუშაობდი, ვეცნობოდი წინა სამუშაოებს, თუ რა სტრუქტურით, როგორი ფორმით მუშაობდა აღნიშნული სამსახური, რაშიც თავიდან ძალიან დამეხმარნენ ის ადამიანები, ვინც დამხვდა ამ სამსახურში, რომლებსაც ძალიან დიდი გამოცდილება აქვთ. დღემდე ჩემს გვერდით არიან ეს ადამიანები, ჩვენ ერთ ოჯახად მოვიაზრებით და ერთად მუშაობთ, თქვენ იცნობთ მათ, ვისაც მაქვს ახლა საუბარი და რომელი არა ჩვეულებრივები. Ნამდვილი პროფესიონალები მათ ყველა დეტალში ჩამახედეს, ბევრი დრო დამითმეს იმისთვის, რომ მაქსიმალურად კარგად მოვგებოდი ყველაფერს და პირველში რა თქმა უნდა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს პასუხისმგებლობის გრძნობას ალბათ. Თუ გრძნობა თან მოყვება და არ გასვენებს, მაქსიმალურად ცდილობ რომ ყველაფერი გააკეთო მაღალ ხარისხში. კარგი, ეს სამსახურში ოჯახად მოიხსენია ის ქალბატონები, მაგრამ ნამდვილი ოჯახი რომელშიც ორი ესეთი კაცი იზდება პატარა, ნიკოლოზი და დავითი. როგორ ასრებ? უკვე თქვი რომ გამემდე მიწევდაო სამსახურში ყოფნა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამეში გარკვევა მჭირდებოდაო. Რა ხდება? ისევ დედას მადლობა. ოჯახი უკვე დედას რა თქმა უნდა მადლობა და მამას საუცილებლად ამას კიდევ ვიტყვი. 2008-ში მოკეთ მერიაში რომ დავიწყე, ოჯახი შოუკმენი იმ წელს ვერ მომხდარა ეს რამდენიმე წლის შემდეგ. Tumta arti se bevis, ho. Arti se bevis, ori ata zgrashi. Ideni rame ka kakete, vult zlebi agere. Rom kit kota po pelazek argi, raga ki kete bia tchore bashi, ar vit shiet reba banalura zgerdes. Magram rat kma unda, bolo am shvidi tliz, kaosuri rejimis, periodi rom shevdzeli, ori shvilis, ka chena saris, chem tis qvelaze didi siamak, eda bednie. Ram khele bia rea? Datu chak akhlavt 5 tliz, da patara Nikolozis 3 tliz. Bgherian. Აქვთ ძალიან კარგი სმენა, ძალიან დიდ ინტერესს გამოხატავენ მუსიკისადმი, მაგრამ რო გითხრათ, რომ განსაკუთრებულად გამოირჩევა ჯერ მათი სასიმღერო ნიჭი, არა, მაგრამ უყვართ. Თუ აქვთ და უსმენა. კონცერტებზე დადიან თითქმის ყოველთვის დედასთან ერთად, სპექტაკლებზე, მუცლოტყოფნის პერიოდშიც უწევდათ და ეხლაც ცხადია და მათთვის ეს გარემო უკვე ძალიან შინაურია. Мне сейчас ავიკითხე, რომ თქვენ ოცნებობთ, რომ ყავდეთ ბევრი შვილი. Ფიქრობთ, რომ კიდე უნდა გაჩნდა დათვლები ნიკოლოზები და მარიამები? Ვფიქრობ, რომ ამ ეტაპზე უფრო მეტი თავისუფალი დრო რომ ექნება, მაშინ გადავდგამ ამ ნაბიჯს. დიდი პაუზა არ გააკეთოთ. ამაზე დიდი ბედნიერება არაფერი არ არის. მართალი გითხრათ, მეც ყოველთვის დაკავებული ვიყავ, მაგრამ ყველაზე მეტად რაზეც წდება გული, რომ მხოლოდ ორი შვილი მყავს. გაითვალის არამარტო ამ საკითხში თქვენ რჩევა ჩემთვის ბევრ ამაში მნიშვნელოვანი. ეს არის აღმოჩნდა, რომ ყველაზე ესეთი მიუხედავად იმისა, რომ ისინი მიდიან, ეს არ არის შენი საკუთრება რაღაც, მაგრამ ეს ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, სიამოვნება. ნეკა,
მე არაერთხელ გამიგია და აი იმიტომ კითხე რომ კულტურის და პოლიტიკის გასწავლა აი სრულიად სხვადასხვა ადამიანებისგან რომ ძალიან მადლიერები არიან, მაგრამ ეჭვიც არ მეპარება, რომ წარმომიდგენია, იმიტომ რომ ნებისმიერ როდესაც დაკავებული ხარ, ყველას გონია რომ ყველაფერი შეგიძლია. და მე თვითონ როდესაც მე ის კულტურის სამსახურის უფროსი ხარ, ნუ ალბათ მოდიან რომ დაუბეჭდოთ ნებისმიერი ლექსი, ნებისმიერი არა ვიცი წიგნი, ყველაფერი გაუკეთო, ღონისძიება, ხო, ყველასფერო, ყველასფერო. აი ამას როგორ უმკლავდები, იმიტომ რომ ეს ძალიან რთულია, იმიტომ ადამიანებს გონიათ რომ ის მარომ დაწერა, ის არის მედაღამე. და ყველა გალაქტიონი არადავერ იქნება, როგორც ერთი არხი ამბობს ხოლმე მოწოს ეს ისა. აი როგორ უმკლავდებით ამას? ურთულესია, როგორ გითხრათ, როგორ ჩამოვაყალიბო, არც კი ვიცი, ამას იმდენად დიდი ძალისხმევა ჭირდება, იმდენად დიდი ენერგია, ნერვები, ძალიან დიდი, ხო, ალბათ. ძალიან დიდი დამსახურება იმ გუნდის, რომელთან ერთადაც ამ საქმეს ვაკეთებთ, იმ ყველა თითოეული საბჭოს წევრის, რომელიც ჩვენს ცენტრს ეხმარება ამ გადაწყვეტილებების მიღებაში და მე ყოველთვის ვამბობ ერთ რამეს, რომ თუ ამ სამსახურმა ამდენი წლის, 7 წლის განმავლობაში შეძლო ქართული კულტურისათვის რაიმე სასიკეთო გაეკეთებინა და დედაქალაქში კულტურული პროცესები არ გაჩერებულიყო და წინ სხვა ყოფილიყო, ეს რა თქმა უნდა არის ჩვენი ხელმძღვანელობის დამსახურებაც, რომლებიც დიდი ქომაგები გახდნენ კულტურის სფეროში. ღადია გულისხმობ ბატონ მამუკა ქაცარავას, ბატონ გიგის, რომლებიც ყოველთვის ამ სფეროს მიმართ იყვნენ არასოდეს. პირიქით, როგორც რამე გაკეთებულიყო. შესაძლებლობების ფარგლებში არასდროს არ ყოფილა არა, თუ კი ეს იყო ღირსეული პროექტი, საინტერესო პროექტი, ხელოვანის დაფასება იქნებოდა ეს ღვაწმოსილი თუ ახალბედა სახე, აქედან გამომდინარე ეს ძალიან, როგორ გითხრათ, დიდი ძალა აღმოჩნდა ჩემთვის იმისა, რომ გვეკეთებინა ერთად ყველას კარგი საქმე. რაც შეეხება გადაწყვეტილებების მიღებას, ეს მართლაც ყველაზე საპასუხისმგებლო და რთული მისიაა. ამაში რომ არა ჩვენი საბჭოების, სხვადასხვა საბჭოები ყოველს მოგეხსენებათ, თეატრალური სარეკომენდაციო საგამომცემლო საბჭო, რომლის წევრიც თქვენ ბრძანდებით და იცნობთ ამ პროცესს, თუ რამდენად რთულია, ძალიან გაგვიჭირდება და ცხადია, მაგრამ ყოველთვის ვცდილობ, ვახერხებთ თუ ვერ ვახერხებთ დაფინანსებას ამა თუ იმ პროექტის, ამა თუ იმ ხელოვანის, ყოველთვის ვცდილობ შევხვდე, მოვისმინო, რაღაცაში მაინც შევძლო მათი დახმარება. შეიძლება ეს სულაც არ იყოს სამსახურეობრივი რესურსი და იყოს ჩემი რაღაც პირადი ურთიერთობებით შექმნილი რესურსი, რომელიც აადგება და მაქსიმალურად ვცდილობ, რომ ვიყო სიახლოვეში ხელოვანებთან, რომლებსაც ალბათ ყოველთვის ჭირდებათ მსგავსი სამსახურებისგან გვერდში დგომა. მაქსიმუმს ვცდილობთ ყოველ შემთხვევაში. ყოველ შემთხვევაში მინდა რომ გისურვოთ, რომ აი ეს პოლიტიკურმა ტალღებმა თქვენი წონასწორობა არ დაარღვიოს, იმიტომ რომ კულტურას სხვა ხედვა სჭირდება. დიდი მადლობა. კულტურა კი ჩვენი, ნუ ქართულია და მე აი ესეთი ნეკასეფის კვერაძე უნდა გაჩუქოთ, რომელიც აი რას შვებიან კალიგრაფები. ეს არის ჩვენი ამბალი და ჩვენი კალიგრაფია. ქალბატონი ლეილა ბაღბაია. უღრმესი მადლობა. აი ესეთი კალიგრაფი რომელიც ჩარჩოში ჩემს კედელზე აუცილებლად. უღრმესი მადლობა. აი რაღაცნაირია ისეთი თან მხატვრული, თან ქართული დამწერლობა ერთ-ერთი ქართული კულტურის სავიზიტო ბარათი უნდა იყოს კიდე უფრო მეტად, ვფიქრობ, ვიდრე არის. ახლა სანამ აი მშვენიერ სიმღერას, რომელიც ისეთი ახალი კლიპია, ეს უკვე კლიპია. ხო, ბოლო. ბოლოს შემოუნახავ ჩვენ მსმენელს და მაყურებელს. მე უნდა გაჩუქოთ სიბნის ენციკლოპედიის ერთი ტომი, თქვენ უნდა მითხრათ რაიმე რიცხვი. მე იმ რიცხვზე გადავშლი და მინდა რომ აი მომავალი აი ასეთი იყოს, როგორიც აი ამ გვერდის პირველი. ვერც არ ვიფიქრებ, 9-იანი 9-ში ვარ დაბადებული 9 დეკემბერს და ძალიან კარგად მაქვს ეს ციფრი დაწდილი. აბა ვნახოთ. რას გვეტყვის 9-იანი? ვერასოდეს იპოვე ქალს, რომელიც პასუხის ხა გარეშე დაქტოვებს, განა უენო ქალი გინახავს უილიამ შექსპირს. შესანიშნავი. უღრმესი მადლობა. აი ესე. დიდი მადლობა, რომ მოუბარი. მინდა რომ წარმატება გისურვოთ. რომ სიმღერა ახდეს თქვენ ცხოვრებას სულ, იმიტომ რომ ბევრი საქმე გაქვთ, ამ საქმეს მიხედვა უნდა, რთული არ არის ადვილი. არ არის ადვილი, იმიტომ რომ ნეკასეფის კვერაძე იყო დღეს ჩემი სტუმარი. ნეკასეფის კვერაძე, რომელიც მერიის კულტურის ღონისძიებათა და ცენტრის ხელმძღვანელია დღეს, რომელიც კარგად ბღერის.
კარგი ქალბატონია, ჯერჯერობით ორი ვაჟი ყავს, მაგრამ ბევრ შულზე ოცნებობს და მინდა რომ ეს ოცნებაც აუხდეს. Კარგად ვწანდებოდეთ, ნეკას სიმღერას გიტოვებთ ეთერში, დიდი მადლობა. დიდ მადლობას გეტყვით თქვენ, მოსი მადლობა. ნახვალდის. ვარჩემთვის მარტო რომ გავიყვანო დრო, ალბათ შენ გამათბო. Smile.